ქართული არმიის დაარსების დღის აღსანიშნავ ღონისძიებებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი გორში დისლოცირებულ საქართველოს შეერაღებული ძალების პირველი ქვეითი ბრიგადის ტერიტორიაზე დაესწრო. მთავრობის მეთაური საერთაშორისო მისიებში მონაწილე სამხედრო მოსამსახურეებს შეხვდა და არმიის დაარსებიდან 26 წელი მიულოცა. გიორგი კვირიკაშვილმა გარდაცვლილ გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკო და გმირთა ხეივანში შვილთან ერთად ხედარგო. პროფესიულ დღესთან დაკავშირებით საზეიმო ღონისძიებები ორ ლოკაციაზე, გორში დისლოცირებულ პირველ ქვეით და ვაზიანში მეოთხე მექანიზირებულ ბრიგადებში გაიმართა. 1991 წლის 24 აპრილს საქართველოს მინისტრთა კაბინეტმა განკარგულება გამოსცა, რომელიც წვევამდელთა სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწვევას ეხებოდა. 30 აპრილს არმიაში გაწვევა ოფიციალურად დაიწყო, სწორედ ეს დღე გახდა ქართული ჯარის დაარსების 10-წლის წერტილი. გილოცავთ საქართველოს შეიარაღებული ძალების 26 წლის იუბილეს. ეს 26 წელი გახლდათ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი შეიარაღებული ძალებისთვის უამრავი გამოწვევით აღსავსე. და ქართულმა ჯარმა ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა დამოუკიდებელი დემოკრატიული საქართველოს ჩამოყალიბების პროცესში. ჩვენ უამრავი გმირობის მაგალითი გვახსოვს მთელი ამ წლების განმავლობაში. თქვენ ასრულებთ ყველაზე საპატიო საქმეს დედამიწის ზურგზე და თქვენ გაქვთ უდიდესი სიყვარული ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ხალხის. საქართველოს უმაღლესმა მთავარ სარდალმა გიორგი მარგველაშვილმა ვაზიანში საქართველოს თავდაცვის მინისტრ ლევან იზორიასთან და შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსთან ბრიგადის გენერალ ვლადიმერ ჩაჩიბაიასთან ერთად აფხაზეთის 2008 წლის აგვისტოს ომებსა და საერთაშორისო მისიებში დაღუპული სამხედრო მოსამსახურეების სახელობის მემორიალი გახსნა. ბრიგადის ტერიტორიაზე მემორიალის აშენების ინიციატივა დაღუპული გმირების თანამებრძოლებს ეკუთვნის. მემორიალის გახსნის შემდეგ ბრიგადის სამწყობრო მოედანზე ფიცის დადების ცერემონიალი გაიმართა. ჩატარდა წარმატებული სამხედრო მოსამსახურეების დაჯილდოების ცერემონიალი, შეერაღებული ძალების იუბილეს საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების დიპლომატიური კორპუსის და დაღუპული სამხედრო მოსამსახურეების ოჯახის წევრები დაესწრნენ. თანამებრძოლებო, თქვენ მძიმე და საპატივცემულო მისია აირჩიეთ ცხოვრების გზად. იყო სამშობლოს დამცველი, რთული არის ნებისმიერ ეპოქაში და ნებისმიერ სახელმწიფოში. საუკუნეების განმავლობაში თქვენ და თქვენი წინამორბედები ინარჩუნებდნენ და ინარჩუნებთ ჩვენს სამშობლოს ღირსებას და დამოუკიდებლობას. დამოუკიდებელი საქართველოს შეიარაღებული ძალების დაარსებიდან 26 წელი შესრულდა. თუმცა ქართული სამხედრო ისტორია იმდენივე წელს ითვლის რამდენსაც საქართველოს ისტორია. ეს ისტორია ჩვენი ეროვნული თვითმყოფადობის შენარჩუნების, ჩვენი ქვეყნისა და ღირსების დაცვის ისტორია. ჩემი შვილი გელათინგიშვილი მსახურობდა ვაზიანის სამხედრო ბაზაზე მეოთხე ბრიგადაში. მისი მუშაობა სავალალოდ დამთავრდა, დაიწყო ომი ცხინვალში 2008 წელს აგვისტოს. და იქიდან აღარ დამებრუნდა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ვინც უფრო სწორად ეს მემორიალი ვინც მოინდომა პირველად და ვინც თქვა რომ მემორიალი გაიხსნასო და ჩემი შვილის სახელი მაინც არ დაიკარგება ვინც შემოვა აქ სამხედრო რომელიც არ უნდა იყოს წვევამდელი თუ ძველი წაიკითხავს მაინც ჩემი შვილის სახელს და გვარს. საქართველოს თავდაცვის მინისტრ ლევან იზორიას ხურჩაში საოკუპაციო ხაზის შესაძლო გადმოწევასთან დაკავშირებით კონკრეტული ინფორმაცია არ აქვს, თუმცა როგორც იზორიამ ჟურნალისტებს განუცხადა, ეს არის მორიგი ნაბიჯი ანექსიის. ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი მთავრობის სხვა წევრებმაც გააკეთეს. ზუგდიდის რაიონის სოფელ ხურჩაში რუსმა სამხედროებმა საოკუპაციო საზღვარი ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოწიეს. რუსეთის სამხედროებმა სიმინდის ყანებს ხის ბოძები შემოავლეს, რის შედეგადაც დამატებით 2 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთი საოკუპაციო რეჟიმის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე მოექცა. ეს არის მორიგი ნაბიჯი ანექსიისა და ბუნებრივია ჩვენ საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად აქტიურად თანამშრომლობთ იმისთვის, რომ განხორციელდეს ზეწოლა რუსეთზე
ამ ზეწოლას ბუნებრივია მომავალშიც იმ ფორმატში, რასაც ვქვია, მშვიდობიანი ფორმატი ზეწოლას განვახორციელებთ ასე. ჩვენ ვართ პრაქტიკულად ყველა ყოველდღიურ კონტაქტზე, როგორც თბილისში არსებულ დიპლომატიურ წარმომადგენლებთან, ასევე ომხრივ და მრავალმხრივ ფორმატებში მუშაობ საერთაშორისო ორგანიზაციებში და დასავლელ პარტნიორებთან. ჩვენ ერთადერთი იარაღი, რომელიც არის საერთაშორისო ზეწოლის გაძლიერება რუსეთზე ამგვარი პროვოკაციული ქმედებებიდან თავშეკავების თაობაზე გრძელდება, ძლიერდება და მე ვფიქრობ შესაბამისი შედეგებიც გვაქვს, მათ შორის ალბათ იხილავდით საერთაშორისო ორგანიზაციების თქვათ რეაგირებებს ამ თემის საკითხთან დაკავშირებით. თავარი უბედურება რაც დაგვატყდა ეს არის ის რომ 2007 წლის მაისის ბრძანებით განსაზღვრული ტერიტორია დროებითი ადმინისტრაციის საქმიანობისათვის, რაც პრეზიდენტმა სააკაშვილმა მიიღო, არის ის ტერიტორია, რომელზე დღეს მიმდინარეობს ესოდენ აქტიური განხორციელება ამ საოკუპაციო რეჟიმის. და მათ შორის ერთ-ერთი ფრაგმენტი არის 52 კილომეტრი, რომელიც უკვე შემოისაზღვრა ოკუპანტების მიერ. სოფელ ხურჩის მცხოვრებლების